Iga otxozori arcul dat unashuli da axla uga Thomas Ginturi sapal kirbaltan sa saplaus mim debare teritoria zemoglule Ginturi augusta somis monetzile iga istana saplaus levan datia shultan ertadum shabla bi saplaus im kope bodarishem de gat solomis at sminda Georgi Seklesia shi avida sore tsal tsa vidan gamus vista mankane shi chajdom ishem de gmiya gane sokupande ma kirbalis mukoid rusasi kute lojri lobebe prolis kad motsema da datia shulis da uka unagle uga ta usuple ba oficial urit pelisis tawari motxona rats gushin gamit ergneci gamartul sagange bo shekhodrazets da gane თუმცა ხელისუფლების რეაგირებას არასაკმარისად მიიჩნევს ოპოზიცია, რომელიც შექმნილ ვითარებაში მართლ გუნდს აპასუხო ზომების მისეულ გეგმას თავაზობს. Რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკის კიდევ ერთ უმძიმეს გამოვლინებაზე მწვავეა საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია. Სოფელი კირბალი, 2023 წლის 6 ნოემბერი. Დღე როდესაც რუსული ოკუპაციის მძიმე შედეგები საკუთარ თავზე საქართველომ კიდევ ერთხელ გამოსცადა. Ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე სოფელ კირბალთან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ადგილობრივი მაცხოვრებლების უკანონოდ დაკავების მცდელობისას რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ცეცხლსასროლი იარაღი ცროლის შედეგად საქართველოს ერთი მოქალაქე დაიღუპა, მეორე კი ამ დრომდე უკანონოდ ტყვეობაში იმყოფება. Მიუხედავად იმისა, რომ მოლაპარაკებები უკანონოდ დაკავებულის გათავისუფლებასთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ დაიწყო, ჯერჯერობით კონკრეტული შედეგი არ დამდგარა. ერგნეთში საგანგებო შეხვედრა გუშინ ღამითვე შედგა. Ამის პარალელურად შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება მკვლელობის და თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის მუხლებით დაიწყო. Თვითონ დაარეკინა სასტორმეთში. Და მე კარგად ავარო და მიხედეთ დაჭრილი არის თამაზიო. Da, ca i-am spus, bicepi, da, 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 დამნაშავეების დაუყოვნებლივი დასჯა. Აქვს კომუნიკაცია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, საქმის კურსში ჩავაყენეთ ჯენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეები. Სოფელ კირბალთან საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობის ფაქტი იყო განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა პარლამენტში. Აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხებში ევროკავშირისა და წევრი ქვეყნების წარმომადგენლებისა და პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრაზე. შალვა პაპუაშვილი მომხდარს ოკუპაციის მძიმე შედეგს უწოდებს და დამნაშავეების დასჯას ითხოვს. Parlamentul თავმჯდომარე საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს რუსეთზე ზეწოლა გააძლიეროს იმისთვის, რომ 2008 წელს გაფორმებული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება შეასრულოს. Ოკუპაცია დასრულდეს და ყველა დამნაშავე სათანადოდ დაისაჯოს. Შალვა პაპუაშვილის შეფასებით, მმართველმა გუნდმა ოკუპაცია წინა ხელისუფლებისგან მემკვიდრეობით მიიღო. Მკვლელობა რაც მოხდა, ამას რა თქმა უნდა სჭირდება, რომ დაშლილი იყვნენ ადამიანები, ვინც ეს ჩაიდინეს. Შიდერი მკვლელობა გვაჩვენებს რამდენად ყიფია და გაფრთხილება უნდა მშვიდობას. Ზუსტადაც ეს ფაქტი არის დასტური, რომ ჩვენ ის გამოწვევები, რომელიც გვაქვს ოკუპაციის სახით, არის ყოველდღიური საფრთხე ჩვენი მშვიდობისთვის და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი სწორედაც გონიერი პოლიტიკის გატარება. Ზოგადად რთულია ხოლმე განსაჯო წარსულში საკითხები, თუმცა ფაქტი რჩება ფაქტად. Ეს არის ის მემკვიდრეობა, რაც დატოვა წინა ხელისუფლებამ ოკუპაციის სახით. Რუსი ოკუპანტების მიერ მოკლული თამაზ გინტურის ხსოვნას დეპუტატებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე. Კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ეს არის კიდევ ერთი ტრაგიკული ფაქტი და რუსული ოკუპაციის ძალიან მძიმე შედეგი. ნიკოლოზ სამხარაძის თქმით, საქართველოს ხელისუფლება საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართავს მედიაციისთვის და მოითხოვს დამნაშავის გადმოცემასა და მის პასუხისგებაში მიცემას საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. Მოგეხსენებათ, რომ საქართველოს არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობები და არც პოლიტიკური ურთიერთობები რუსეთთან. შესაბამისად, ჩვენ პირდაპირი კავშირი მათთან არ გვაქვს. Ამიტომ ამაში გვაქვს იმედი ევროკავშირისა, გაეროსი და ეუთოსი, რომლებიც არიან მედიატორები ჟენევის მოლაპარაკებებში, რომ ისინი მოახდენენ ზეწოლას და აიძულებენ რუსეთს, რომ გადმოგცენ ჩვენ დამნაშავე პირი, რომელიც უნდა გასამართლდეს საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად.
თავის მხრივ ოპოზიცია სწორედ მმართველ გუნდს აკისრებს პასუხის მგებლობას. მათი განცხადებით ის პოლიტიკა, რასაც ხელისუფლება ატარებს, ოკუპანტ სახელმწიფოსთან გაუმართლებელია. ოპოზიციის განცხადებებს უპასუხის მგებლოს უწოდებს უმრავლესობა. საქართველოს ტერია რუსეთი, საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული აქვს რუსეთს, რუსეთს აქვს საქართველოში დაუსრულებელი ომი გაჩაღებული და ეს ომი იწირავს ჩვენს უდანაშაულო მოქალაქეებს. ოცნება იქნება ასეთმა საზარელმა ტრაგედიებმა მაინც გამოაფხიზლოს და გაარკვევინოს თუ ვინა ამტერი და ვინა მოყარე საქართველოს და ქართველი ხალხის. ანა ეს არის მშვიდობა, როდესაც ჩვენს მოქალაქეს, რომელიც მამის საფლავზე მიდის საოცავად, ზურგში ესვრიან რუსული საოკუპაციო ძალები და კლავენ. ერთადერთი გზა რეალური მშვიდობის მიღწევის და იმის, რომ ჩვენი მოქალაქეები ყველგან საქართველოს ტერიტორიაზე იყვნენ დაცული, არის საქართველოს გაწევრიანება ნატოსა და ევროკავშირში. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პირველ რიგში დამნაშავეები, თამაზ გინტურის კლუბაში დამნაშავეები დაისაჯონ, გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ უკანონოდ დაკავებული ადამიანები გათავისუფლდნენ ოკუპირებულ ტერიტორიებიდან და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შემდეგი პროვოკაციები არ მოხდეს. ერთადერთი, ვისაც დღეს აწყობს, რომ საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე შეხვდეს წინააღმდეგობა, ეს არის ოკუპანტი ქვეყანა და ეს არის ქართული რადიკალური ოპოზიცია. სრულიად შემაწუწნებელი, გამაოგნებელი განცხადებები გავიგონეთ დილიდან, ამასთან დაკავშირებით იმის მაგივრად, რომ სამძიმარი გამოუცხადონ ოჯახს უპირველეს ყოვლისა და დაფიქრდნენ იმ შეცდომებზე, იმ დანაშაულებებზე, რაც აქვთ ჩადენილი. ოკუპანტების მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობის ფაქტს მალევე მოჰყვა საერთაშორისო გამოხმაურება. განცხადება გაავრცელა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ, რომელშიც ყურადღება გამახვილებულია მსგავსი ინციდენტების აღმოფხვრის მნიშვნელობაზე და ესკალაციის თავიდან ასარიდებლად მხარეებს ის თავშეკავებულობისკენ მოუწოდებს. მომხდარს გამოეხმაურა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელიც. მისი განცხადებით ევროკავშირი მკაცრად გმობს საქართველოს მოქალაქის მკვლელობას და კიდევ ერთი პირის დაკავებას რუსეთის სასაზღვრო დაცვის მიერ კირბალში. მან კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის ყოფნა უკანონოა. თამაზ გინტურის მკვლელობა დაგმო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა. ამის შესახებ ნათქვამია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის მეთიუ მილერის განცხადებაში, რომელსაც საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ავრცელებს. ტვიტერზე გაავრცელა განცხადება ევროპის საბჭოს გენერალურმა მდივანმაც. მან მიუსამძიმრა გარდაცვლილის ოჯახებს და მოუწოდა რუსეთს და უყოვნებლივ გაათავისუფლონ გატაცებული. კირბალში მომხდარ ფაქტს გამოეხმაურა ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო. ტვიტერზე გავრცელებულ განცხადებაში საგარეო უწყება გმობს მომხდარ ფაქტს და უსამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახს. მთელი დღის განმავლობაში განცხადებები კეთდებოდა საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის მხრიდანაც. გერმანიის, ისრაელის, დიდი ბრიტანეთის და თურქეთის ელჩებმა დაგმეს სოფელ კირბალში მომხდარი მკვლელობა და კიდევ ერთხელ გამოხატეს მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. სურს რომ ჩემი სამძიმარი გამოვხატო სამწუხარო ფაქტთან, ქართველი მოქალაქის თამას გინტურის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამხრეთ ოსეთში. ძალიან მწუხარ და ყველანი შოკირებულები ვართ. ეს გახლავთ მიმდინარე ოკუპაციის შედეგი. იმედი მაქვს, რომ ასეთი რამ აღარ განმეორდება და მშვიდობა დადგება უმოკლეს დროში. ოკუპანტების მიერ მოკლული თამაზ გინტურის ოჯახს მთელი დღის განმავლობაში სამძიმარს უცხადებდნენ სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლები, მათ შორის კირბალში ჩასული იყო საქართველოს პრეზიდენტი. რაც შეეხება გატაცებულ ლევან დოთიაშვილს, მის გათავისუფლებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები ამ დრომდე აქტიურად მიმდინარეობს.